ყველას გადავიდეთ მე-17 თავზე წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელ თავში საუბარია შემდეგ თემაზე le conditionnel présent, ანუ პირობითი აწმყო, utilisation, ანუ როგორ გამოვიყენოთ. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Un conflit au bureau. კონფლიქტი ოფისში. Etienne არის მამაკაცის სახელი. Je ne comprends pas l'attitude de Laurent dans cette histoire. არ მესმის ლორენის მიდგომა, ანუ ლორენის აზრი ამ ისტორიაში. Si j'étais responsable de l'équipe, je ne réagirais pas comme ça. მე რომ ყოფილიყავი გუნდის ლიდერი, არ მექნებოდა ისეთი რეაქცია, როგორიც მას. Je crois que j'essayerais d'arranger les choses. Je parlerai individuellement aux gens. ვეცდებოდი რომ მომეგვარებინა სიტუაცია, ანუ მომეგვარებინა საქმეები და დაველაპარაკებოდი ინდივიდუალურად ხალხს, ანუ კოლეგებს. Gilles ასევე არის მამაკაცის სახელი. Mais tu crois que tu apprendrais vraiment quelque chose? ანუ შენ გგონია რომ მართლა რაიმეს გაიგებდი? Mais si les membres de ton équipe te diraient la vérité. Moi, je pense qu'il ferait comme tout le monde, il ne dirait rien. Etienne, il me semble que si je restais calme et clair, დავჩენიყავი მშვიდი და ანუ ნათლად გამომეთქვა აზრები. J'arriverai à les mettre en confiance. დავიმსახურებდი მათ ნდობას. Gilles, justement, ზუსტადაც, pourquoi est-ce que tu ne deviendrais pas chef d'équipe? რატომ არ გახდები ჯგუფის ანუ გუნდის ლიდერი, გუნდის ხელმძღვანელი? Tu devrais essayer, უნდა სცადო. Tu crois que je saurais? შენი აზრით გამომივიდოდა? Gilles, bien sûr, tu serais parfait. კი, იქნებოდი იდეალური. გადავიდეთ შემდეგ დიალოგზე. Ces enfants. ეს ბავშვები. Louis ამბობს. Si j'en avais la possibilité de je m'occuperais volontiers de ces gamins. რომ მქონოდა შესაძლებლობა დავკავდებოდი სიამოვნებით ამ ბავშვებით. Il s'ennuie à mourir et il serait ravi d'avoir enfin quelque chose d'intéressant à faire. ისინი მოწყენილობის განკვდებიან და როგორც ექნებოდათ რაიმე საინტერესო გასაკეთებელი. Nadège. Tu crois? გგონია, qu'est-ce que tu leur ferais faire? რას გააკეთებინებდი მათ? Si j'étais responsable du club, მე რომ ყოფილიყავი კლუბის ხელმძღვანელი, ანუ პასუხისმგებელი პირი, je crois que je monterais un spectacle. ანუ სპექტაკლს დავსგამდი. აღსანიშნავია რომ კლუბი არ ნიშნავს ღამის კლუბს, არამედ ეს არის შეიძლება იყოს კლუბი ვთქვათ ადგილობრივი კულტურის ან ასე შემდეგ. Chacun pourrait avoir un rôle. თითოეულს ექნებოდა როლი. L'un serait acteur. ერთი იქნებოდა მსახიობი. L'autre s'occuperait des éclairages. მეორე ბავშვს ექნებოდა განათებების, მოწესრიგების როლი. Le troisième pourrait faire de la musique ou de la danse. მესამეს შეეძლებოდა რომ ეცეკვა, ანდაც ემღერა. მუსიკა, ანუ მუსიკის უზრუნველყოფა მოეხდინა სპექტაკლის. Je suis sûre que ça marcherait. დარწმუნებული ვარ რომ იმუშავებდა. Je les connais ces gosses. ვიცნობ ამ ბავშვებს, ils ne sont pas idiots. სულელები არ არიან. აქვე დავძენ რომ სიტყვები როგორც არის gamin, gosse, môme და ასე შემდეგ, ყველა ნიშნავს ბავშვს და არ არის მაინც და მაინც ლიტერატურული სიტყვა გამოიყენება ყოველდღიურ საუბარში.
Nadège, tu as raison, Martali Khar. Si on leur donnait quelque chose d'intéressant à faire, ils le feraient. Რომ მიგვეცამათთვის რაიმე საინტერესო გასაკეთებელი გააკეთებდნენ, subitement, comme par miracle, ils trouveraient l'énergie de créer quelque chose. ანუ როგორც საოცრება, ასე ვთქვათ, იპოვიდნენ ენერგიას, რომ გაეკეთებინათ რამე. Lui, si je pouvais convaincre Thomas de me confier la responsabilité du projet, Thomas რომ დამერწმუნებინა რომ ჩემთვის მოენდო ამ პროექტის პასუხისმგებლობა, je commencerai tout de suite. დაუყოვნებლივ დავიწყებდი. Nadège, tu pourrais lui en parler à la prochaine réunion. შეგიძლია რომ მას დაელაპარაკო ამაზე შემდეგ შეხვედრაზე. Finalement, il serait peut-être content de te laisser faire. რაიც იქნებ საბოლოო ჯამში ის კმაყოფილიც კი დარჩეს რომ შენ დაგითმოს ამის გაკეთება. Tu devrais te lancer. უნდა დაიწყო, ანუ უნდა ამაში ჩაეშვა. Louis, c'est vrai, Martalia. Et puis, cela donnerait peut-être des idées aux autres. და შესაძლებელია, რომ ამას მიეცა იდეები სხვებისათვის. ესე იგი, გადავიდეთ შემდეგ გვერდზე, სადაც არის გრამატიკა. Utilisation. ანუ რა შემთხვევაში ვიყენებთ ისეთ ზმნის ფორმას, რომელსაც ქვია le conditionnel passé. როდესაც გსურს ვიყოთ თავაზიანები, ანუ la politesse, თავაზიანობა. On utilise souvent le conditionnel présent pour atténuer la brutalité d'une demande. ზოგჯერ ხშირად ვიყენებთ პირობით ადგოს იმისათვის, რომ თხოვნა შევარბილოთ. Comparer, შეადარეთ. Je veux un café. ყავა მინდა. Impoli, არა თავაზიანი. Je voudrais un café, s'il vous plaît. ვისურვებდი გეთაყვა ერთ ყავას. ეს უფრო თავაზიანი ფორმაა. Vous pouvez m'aider? შეგიძლიათ დამეხმაროთ. ეს არის neutre, ანუ ნეიტრალური ფორმა. არც თავხედურად ეუბნებით ვინმეს რამეს, მაგრამ არც თირად თავაზიანი ხართ. მაგრამ თუ იტყვით Vous pourriez m'aider, s'il vous plaît? შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ გეთაყვა. ეს უკვე არის ძალიან ზრდილობიანი ფორმა. Vous avez des stylos rouges? წითელი პასტები გააქვთ, წითელი კალმისტარი გააქვთ. ეს არის question normale dans une papeterie, par exemple. ესეთ კითხვას სვამთ ძალიან ნორმალურს, როდესაც შედიხართ პაპეტრი როგორ არის ქართულად, სადაც იყიდება ფურცლები, კალმისტრები და ასე შემდეგ. და vous auriez un stylo rouge? ხომ არ გექნებოდათ წითელი კალამი? ეს კითხვა არის უკვე question à une caissière, une réceptionniste, un collègue. ძალიან ზრდილობიანი ფორმა, რომელიც შეგვიძლია დავუსვათ ადამიანს, რომელიც დგას დახლთან, არის მიმღები, ანდაც არის თქვენი თანამშრომელი. Conseil, რჩევა. რა შემთხვევაში ვიყენებთ conditional présence, როდესაც გვინდა ვიყოთ თავაზიანები, ან როდესაც არის საუბარი რჩევის შესახებ, მაგალითად. როდესაც ურჩევთ რაიმეს, რომ უნდა გაგეკეთებინა, ან გააკეთა უკეთესად. En particulier avec devoir et faire mieux, მაგალითად. Tu ne devrais pas manger trop de chocolat, cela te rend malade. არ უნდა ჭამო ბევრი შოკოლადი, რადგან ეს ხდის ავად. À ta place, je ne verrai pas ce film. Il est très mauvais. Mais შენ ადგილას არ ვნახავდი ამ ფილმს, ის არის ძალიან ცუდი. Tu ferais mieux d'aller en voir un autre. უკეთესად მოიქცევი თუ წახვალ სხვა ფილმის სანახავად. Suggestion, proposition. ანუ როდესაც რაღაცას სთავაზობ, თქვენს აზრს ეუბნებით, plus conditionnel présent à la forme négative. და შემდეგ მოაყოლებთ ამას conditionnel présence უარყოფით ფორმაში. ესე იგი, ვნახოთ მაგალითები. Pourquoi est-ce que tu n'apprendrais pas l'allemand? რატომ არ, ანუ შეგვიძლია ვთქარგუნთ ასე, რატომ არ სწავლობ გერმანულს? მაგრამ უფრო არის აი
ხომ არ ისწავლიდი გერმანულს, რატომ არ სწავლობ გერმანულს? ანუ ადამიანს აფიქრებთ თქვენ, რომ აი რატო არ აკეთებს იმას, სხვათა შორის, კარგი მაგალითია, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი ცურვა და ზუსტად ესე ჩემო კოლეგამ მკითხა, რატო არ იციო და ესე იმდანაც პასუხი არ მქონდა, რომ ავდექი და ვისწავლე და ეხლა კარგად ვცურავ. ამიტომ ესე იგი შეგვიძლია ჩვენი შეკითხვით, რომელიცაც დავსვამ ძალიან თავაზიანად და არა ისე რომ იმეს ცხოვრებაში ჩავერიოთ, უბრალოდ ადამიანზე გქონდეს კარგი გავლენა და დავაფიქროთ, რომ მას შეუძლია რაიმე კიდევ უფრო მეტი გააკეთოს, ან გააკეთოს უკეთესად. სწორედ ამის გამო არსებობს ეს conditionnel présent. Pourquoi est-ce que nous n'irons pas en Bretagne? რატომ არ წავალთ ბრეტანში, ანუ საფრანგეთის ერთ-ერთი რეგიონია. ანუ რატომ არ წავალთ, რა გვიშლის ხელს? მოდი წავიდეთ, ესე შეგვიძლია ვთარგმნოთ. Verbe au conditionnel présent, souvent pouvoir. და ზმნას ხშირად ნახავთ, განსაკუთრებით ზმნას შეძლება conditionnel présent-ში. მაგალითად, წერან ხომ ნახეთ, რომ იყო უარყოფითში. ახლა პირიქით არის. ნახეთ, on pourrait inviter Odile. შეგვიძლია მოვიწვიოთ Odile. ანუ შეგვეძლო რომ მოგვეწვია, რატომ არ ვიწვევთ? დაახლოებით ასეა. Vous pourriez devenir chef d'équipe. შეგიძლიათ გახდეთ გუნდის ხელმძღვანელი. ანუ შეგძლებ, როგორ ვთქვა, შეგიძლიათ, მაგრამ აი პირობითი არის, ანუ ეს ადამიანი კი არ გახდება, მაგრამ მას აქვს საჭირო უნარჩვევები, რომ გახდეს. Structure de l'hypothèse. ანუ არსებობს ასევე ჰიპოთეზა, ანუ გამოთქმული აზრი, როდესაც ჰიპოთეზას ვაყალიბებთ, მაგალითად, ეს არის si, ანუ თუ და დაემატება imparfait ან conditionnel présent. მაგალითად, si nous pouvions, ჩვენ რომ შეგვეძლოს, si nous pouvions, რომ შეგვძლებოდა, nous partirions en vacances, გავემგზავრებოდით არ დადეგებზე. Mais nous ne pouvons pas partir. ფრჩხილებში არის, მაგრამ არ შეგვიძლია გამგზავრება. S'il parlait le tchèque, il accepterait ce poste à Prague. ის რომ საუბრობდეს ჩეხურად, ის დათანხმდებოდა ამ სამუშაოს პრაღაში. Mais il ne parle pas le tchèque, მაგრამ ის არ საუბრობს ჩეხურ ენაზე. Je lui téléphonerai si j'avais son numéro. რომ მქონოდა მისი ნომერი, მას დავურეკავდი. Mais je n'ai pas son numéro, მაგრამ მე არ მაქვს მისი ნომერი. Fait imaginaire. Fait imaginaire. წარმოსახვითი ფაქტი. Nous habiterions au bord de la mer et nous irions tous les jours à la plage. ჩვენ ვიცხოვრებდით ზღვის სანაპიროზე და წავიდოდით ყოველდღე პლაჟზე, ვთქვათ. ადამიანი წარმოიდგენს, რომ არის 10 წლის შემდეგ აქვს ბინა ზღვაზე და რას გააკეთებდა. შემდეგ, incertitude. Incertitude ნიშნავს, როდესაც რაღაცაში არ ვართ დარწმუნებულები, ანუ დაურწმუნებლობა. Pour donner une information non confirmée, on utilise le conditionnel. როდესაც ისეთ ინფორმაციას გავცემთ, რომელიც ზუსტად არ ვართ დარწმუნებული, ამისათვის ჩვენ ვიყენებთ პირობით ფორმას. Cette structure est particulièrement utilisée dans la presse et les médias par prudence. ეს ფორმა განსაკუთრებულად ხშირად გამოიყენება პრესაში და მედიაში, იმისათვის რომ იყვნენ ფრთხილები. მაგალითად, l'entreprise déménagera bientôt. კომპანია შეიცვლის ლოკაციას მალე. ანუ ეს არის ალბათ, c'est probable არის შესაძლებელი, ანუ საალბათოა. L'entreprise déménagerait bientôt. Il me l'a dit, mais c'est pas une rumeur, c'est une rumeur, ce n'est pas certain. ანუ პირველი მაგალითი არის კომპანია გადავა სამომავლოდ, ანუ ეს არის ასე ვთქვათ აზრი, უფრო მეტად რეალობასთან ახლოს, ანუ ეს ალბათ შესაძლებელია, ალბათობა გვაქვს, ხოლო კომპანია დემენაჟღე როცა არის, ანუ მეორე ხაზი, ეს ვიღაცა მითხრა, მაგრამ ეს არის rumeur, არის ჭორი და ეს არ არის ზუსტი. ამიტომ ვამბობთ, ვიყენებთ le conditionnel présent და არ ვიყენებთ თქვათ futur simple. და discours en direct.
26 თავში ვნახავთ ასევე როგორ გამოიყენება discours indirect არის საუბარი, არაპირდაპირი საუბარი. და გადავიდეთ სავარჯიშოებზე. არის პირველი სავარჯიშო, რომელშიც აწმყო დროის ზმნები უნდა გადავიყვანოთ კონდიციონელ პრეზენსში, იმისათვის რომ გამოუჩნდეთ უფრო თავაზიანები. ვნახოთ რაიმე უცხო სიტყვა ხომ არ არის? Ramener à la maison არის სახში მიიყვანა, dimanche prochain შემდეგ კვირა დღეს. La monnaie de 50 euros 50 ევროს ხურდა. მეორე. Compléter au conditionnel présent. ანუ უნდა შეავსოთ ჭხილებში ჩაწერილი ზმნები, უნდა ვაუღლოთ კონდიციონელ პრეზენსში, რათა ვაჩვენოთ ჩვენი, ანუ რათა ვურჩიოთ რაიმე ან შევთავაზოთ. ამბოში არის დასაქმება და il faut საჭიროა. მესამე სავარჯიშოში, როგორც ნაჩვენებია მაგალითში, უნდა შევცვალოთ ალბათობითი წინადადებები, გადავიყვანოთ აწმყო დროიდან კონდიციონელ პრეზენსში. ანუ პირველი არის imparfait და მეორე კონდიციონელ პრეზent. ნახოთ აქაც ხომ არ არის უცხო სიტყვა. მესამეში préviendre ანუ გაფრთხილება. Installons à l'étranger მეხუთეში ნიშნავს უცხოეთში გადაბარგება და უცხოეთში დაფუძნება. Apprendre une nouvelle langue არის ახალი ენის შესწავლა. Так, მეოთხეში ანუ ისე უნდა გადავაკეთოთ წინადადებები, როგორც მაგალითშია მოცემული. შენ მას არ ესმის, რადგან ის არ უსმენს არასოდეს, il ne comprend pas parce qu'il n'écoute jamais და s'il écoute, il comprendrait. ანუ ნახეთ, ის არასოდეს არ უსმენს, უბრალოდ ის მას არ ესმის, რადგან ის არ უსმენს არასოდეს. და შეცვლილია ასე. ის რომ უსმენდეს, ის მიხვდებოდა. შესაბამისად, ამ მაგალითის მიხედვით უნდა შევცვალოთ წინადადებების წყობა, ანუ მიზეზ შედეგობრივი კავშირები. მაგალითად, თქვენ vous ne progressez pas parce que vous n'étudiez pas. თქვენ არ პროგრესირებთ, რადგან არ სწავლობთ და აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწავლობდეთ, პროგრესირდებოდით. Il ne réussit pas parce qu'il ne travaille pas. ის ვერ აღწევს წარმატებას, რადგან ის არ მუშაობს. და ასე ის რომ მუშაობდეს, ის მიაღწევდა წარმატებას. Je ne l'invite pas parce qu'il n'est pas sympa. მე მას არ ვეპატიჟები, რადგან ის არ არის სასიამოვნო ადამიანი. და სასიამოვნო ადამიანი რომ იყოს, მე მას დავპატიჟებდი და ასე შემდეგ. დანარჩენები უკვე თქვენით გააკეთეთ, უბრალოდ ნახოთ რაიმე სიტყვა ხომ არ შემიძლია რომ გითარგმნოთ. Rembourser un crédit არის კრედიტის ანაზღაურება. Rembourser არის ზოგადად ანაზღაურება. Ne pas manger la viande, ხორცს რომ არ ვჭამთ და ne pas pouvoir skier არის ვერ შეძლებ რომ თხილამურებზე დადგე, რადგან brouillard არის ნისლი. და დარჩენი უკვე ვიცით. ანუ ne pas faire de sport, qu'il n'y a pas de temps, ანუ დრო არ აქვს და ამიტომ სპორტით ვერ გავდება. მოკლედ ძალიან საჭირო ფორმაა ყოველდღიურ საუბარში, ზეპირსიტყვიერებაში, იმისათვის რომ გამოჩნდეთ სასიამოვნო და სძილობიანი ადამიანი და ამიტომ კარგად იმეცადინეთ და გისურვებთ ბევრ წარმატებებს. შემდეგ შეხვედრამდე.